სალამი ოქრო ხალხს, როგორ ხართ გოგოობა და ბიჭობა, კონტრას მოусმინოთ ახალი ტრეკის დადო, ეს ცოტა ძველი არის მოჰიტო, მაგრამ ახალი ტრეკი დადო კლიპით, რომელიც არ მინახავს, რა თქმა უნდა, მე მიყვარს ხოლმე როცა პირველი ემოციებით ვუსმენ და ვუყურებ და ისე მაქვს ხოლმე რეაქცია, ხო და ისიც არ ვნახე ეს დღეები, ორი დღე მე მგონი, რომ პირველი ემოციები მქონდა. ხო და ჯერ მოდი მოჰიტოს ჩავუჯდეთ, ადრე მაქვს ეს რო დადო, მაშინ ნანახი და მას მერე არც მინახავს. ვნახოთ, ვნახოთ. ჩავუჯდეთ. Real baby goat. My boy. სანამ დაიწყებ, აუ, რა ცუდ მომენტში დავაპაუზე მგონი. ახალ არხს ვიწყებთ საფეხბურთოს ეროვნულ ლიგაზე. ფეხბურთი ვისაც გევასებათ, გამოიწერთ FAD-ს ქვია და აღწერაში ჩავაგდებ ლინკს. სხვანაირი გადაცემები იქნება რა, იქაური კულტურები, სხვადასხვა კუთხის კულტურები, როგორ ეწყობა ფეხბურთს და რა ხდება ქალაქში და საფეხბურთო გარემო და რაღაცები დიდად კი არ ხდება ეგ ყველაფერი საქართველოში, მაგრამ ვეცდებით რომ პოპულარიზაცია გავუწიოთ და რაც შეიძლება დონის ცოტა აწევაში ჩვენი წვლილი შევიტანოთ. იმედია გამოგვება. კაი, ჩავუჯდეთ კონტრას. ხარისხი. ბიჭო, აწეული მაქვს, მაგრამ თითქოს მაინც ცუდი ხარს. ვდებ წელიწადში ოთხ სიმღერას ფანებს არ გივარგავთ ბედი ტრიპანაცი იძვრები თავში მინდა მოგონებები და ღარიბი მწეველი ვიცდილობ რომ მოვხიკო მეტი ყველა შოტი მაქვს ალბომში წრუპე ეს მოჰიტო ტრეკი. წეს ბევრი ფიგურა რეპს მაგრამ ცოტა ფიგურირებს რეპერო შენი კუმირები ბაძავენ ჩემ კუმირებს არც ერთი ჟანრის და ხალხისა ყველა არის თავისთვის რომ ნახე მათი სიბინძურე მაშინ მივხვდი გავისვრი. მათი სიბინძურე. მათი სიბინძურე და მივხვდი გავისვრი. აა გიჟი კაცია. მე ვერაფერი გამაჩერებს რამდენი მოიტყო ეს ვერაფერი დამაჯერეს. გონება ჭრის ამიტომ არ ვუსმენ მე ამათ რჩევებს. ვიღებ ყველაზე დიდ ნაჭერს ნარჩენებს ვუტოვებ დანარჩენებს. შეიძლება იყო უშნო მაგრამ წერდე ლამაზად ამ ფენას არ მოვწონვარ მაგრამ მკიდია და გავრაშა შენ როგორ მიპირებ კბენას თუ ვერ ფლობ შენივე ენას მე ასე დიდა ვიბადე ვარ ნაგლი ენის გარეშე. მოულოდნელი სტუმარი როგორც გაზის კაცი ვერ ვერგები ამ თამაშს არ გავარ ამ პაზლის ნაცელს ჰიპ-ჰოპი ერთი მეგობრული. ბიჭო, აი როგორ ძალიან მევასება რა, როგორ აკეთებს იმენ. სტრუქტურები ამის და რითმები არის ძალიან კაი. შეუძლებელია უსმენდე და არ იკაიფო ამით რა. ორგანიზმი ბულშიტ ვარ 9 მილიმეტრიანი უცხო სხეული მის გულში. აქ თითქმის ყველა იყიდება, ყველაფერს აქვს ფასები, ზოგს არ ვევასები, რო დაევასონ, ვისაც არ ვევასები, ადამიანი გილიოტინა და ეს ფაქტი მკლავს. რადგან სამწუხაროდ ვერც ერთზე ვერ დადებ თავს. რა მტკივნეულია. მაგრამ real shit. ჯანდალა. იმედია შენც მაცავით არ გაიყიდე მე ვარ შენი თან მელოდიურობა ძალიან უხდება. ვინ გიდგა ზურგში კარგად დააკვირდი გიმიზნებს ერთ დღეს წავალ იმედია არ დამივიწყებ. კულტურას ვქაჩავ ბული კიდევ ვერ ხვდები მე რას ვთხოვ ჩემი დამსახურებაა BPM ბედზე fast flow არა არ გამოვიგონე პირველმა კარგად დავხატე ჩემი მოდელი ნაშაა პოპულარული გავხადე. ვარკეთილის ქუჩებში დაიბადა ეს საუნდი ნემონუმე თამაშები აქ და ვეღარ გახვალ ნუ მაყრი მიწას ისედაც ვარ underground-ი თორე მომშივდება მომიწევს და ვარღვიო მარხვა ინდუსტრიას უჭირს რადგან უკვე მეინსტრიმი სპარავს მე ვარ ნოსფერატუ. ყველას ხო გესმით? ანუ მარტო მე მაგიჟებს თუ რო თქვენც ეგეთი ემოციები გაქვთ, თუ გადამატებული ის მაქვს ემოციები. ძალიან ასწორებს ძმაო, ძალიან. რადგან ჩემივე ჩრდილი მფარავს ვიფიქრე მოგიშორებ ნელა და აზრი არა აქ ლოდინს ვიღებ რეპერი სიცოცხლეს მაგრამ ეს არაა ვლოგი. იმედია შენც მაცავით არ გაიყიდე მე ვარ შენი მეგობარი გზას მიგითითებ ვინ გიდგა ზურგში კარგად დააკვირდი გიმიზნებს ერთ დღეს წავალ იმედია არ დამივიწყებ. ნევა, ნევა. ძალიან კაი იყო, ძალიან გაასწორა. ეხა ვნახოთ ახალი Aura Fit Kenny Rhodes-თან ერთად. ოპა. ვარ კეთილი თქვენთვის არ არის. ვარ კეთილი სამი სუხი შვილი gang boy boy. ერთი წამი. ვარ კეთილი თქვენთვის არ არის. ვარ კეთილი სამი სუხი შვილი gang. როგორ არ ახსენებს თავს მისამართს. ამბოზების ვეცემი ხმამაღლა ვეცემი ხმამაღლა ისე წამოდექი ფეხზე რო აქ ყველამ გაბაგა სიწმინდე ვარ სცენაზე ნოტერ დამივარ დამაღამ ვეცემი ხმამაღლა ვეცემი ხმამაღლა ისე წამოდექი ფეხზე რო აქ ყველამ გაბაგა სიწმინდე ვარ სცენაზე ნოტერ დამივარ დამაღამ როცა კაი ვაიბი ტრიალებს არ ვითვლი მონეტებს გადავეზი ეს ბლანტი ხალხს ვარ როგორც პრომეთე ჩემში და ქაოსს მუდამ დავატარებ შუშის ბანკით ხალხს ვაერთებ დიდი ძალა ვარ უცლელი პოვერ ბანკი სადაც დავდგი ფეხი სხოდო პლუს 1000 აურა ბუნებით ლამაზი ვარ და ამას წყალი არ გაუვა მშრომელი ფუტკარი დავიპოვე ჩემი საკვები ბლანტში ლამაზი ყვავილები ფლორა და ფაუნა ეს უბრალოდ რიპაჩები ნუ მეჯიბრები გაჩერდი ნუ მედრები მაგ მაჩეტები. ბიჭო, აი ეს ტიპი უმკარო უდგას ძმაკაცი, სავარაუდოდ მგონი, იმიტომ რომ ყველა ბეთლზე უდგას. რა ძმა, აი სულ ერთად არიან, ეგეთი ძმობა ძალიან მივასე. ყოველთვის გვერდში. და ერთად რო გაავსებენ ეს ბიჭები სტადიონს, მე მინდა რომ მეც მაგ სტადიონზე მინდა ვიყო. ეს მე მგონი ადრეც ვთქვი, მაგრამ მინდა რომ ეგ დღე მალე დადგეს. მალე თუ არა როცა მავა, იმედია იქ ვიქნებ. Let's go boys. მაჩეტით ნული დარჩები მაგ გული მიტოს სკილები ჩემ არ ვერ გაიქაჩები როგორც არის ფინაშასთან სულ ტყუილად იხარჯები რო შევდგი ფეხი ინდუსტრია ზუსტად მაშინ წაგერთვა ჩემი ნაშა როგორც ჰიტა მაშინც არის number one გინდა ლაივები სტრიმები და თემას ვერ მოეშვი მუსიკით ფულს იშოვი თუ მუშაობ ახალგაზრდა ილია ჭავჭავაძე ვიცი ვიცი ვინც არის ო რამხელა განაცხადია. რამხელა განაცხადია კონტრა. ვა. Why not? ახალგაზრდა ილია ჭავჭავაძე ვიცი ვიცი ვინც არის ყველა ვიცი ვიცი ამბიციას ვიცი მტკიცე თათიანში მიზნებს ერთ დროს ვაბიჯებდი შპრიცებს ნუ ხა მეკითხები მიზეზ ჩემი ნაშას თოჯინაა მაგრამ შენი ანაბელი შენი დრო წამები მთავრდება მას აღარ ველი ვარ ისეთი ტესტი ChatGPT მზეს პირველი ვეღარ მაგავებენ კონტრა მაგაველი ჩიკი ჩიკი აჰა ფორმის პიკი აჰა ამ რეპერს პარსაო მე ვარ ბიგი აჰა მე მიწყნიდი აჰა შენ ხარ გნიდა აჰა სამოთხე თუ ჯოჯოხეთში მოგის დიდი აჰა საუბარი თავთან მიდივარ ჩემი განახდა მთელი გენგი აქ ხელში გვიჭირავს საკა იმდენი ვიღაც ასლავს იგონეს ჯორებს აბავს მოვიგებ ჩვენი თავშავს და მერე ვასხოთ ქანტანს. ნახე ბევრი სიყალბე და მაინც ვითმენ აჰა საკატრისი პასუხები ყველას დიზე აჰა მე რამდენი ტრეკი ამბიციებს ვიძენ აჰა არ გეგონოს მიზავს მთები გენია ბიძე აჰა ჩვენთან მხოლოდ წმიდა აზრი შენ ვიკარი მთელი გენგ გადავავსეთ ეს დარბაზი მათი ზიან ჩვენი სლენგ ჩვენი გავიმარჯვეთ სადაც არავინ არ გველოდით და ვინც შეგვაქვს სია სულ კი დარჩა ტრაკში პეროთი. მერე მიზნებს ვკლავ, არასდროს არ მივყვები ერთფეროვან დინებას. რამდენი ნაშიერი ვხედავ კბილებს ილესავს და თუ კი ვერ იპოვნი თავს, მაინც ვიღებ კვალს. ვეწევი ხმამაღლა ვეცემი ხმამაღლა ისე წამოდექი ფეხზე რო აქ ყველამ გაბაგა სიწმინდე ვარ სცენაზე ნოტერ დამივარ დამაღამ ვეწევი ხმამაღლა ვეცემი ხმამაღლა ისე წამოდექი ფეხზე რო აქ ყველამ გაბაგა სიწმინდე ვარ სცენაზე ნოტერ დამივარ დამაღამ. ბენგერია, ბენგერი. რეალის ფორმაში დამარხეთ დავქამბექდებიო? ეგ გახსოვთ? მაგის ის არის რეფერენსი ნეტა აქ თუ პროსტო? მე მგონი ეგ უნდა იყოს. სკაი ეუბნება? დაქამბექდა ბიჭი, ნამდვილად დაქამბექდა და თან აი რო ეტყობა რომ კიდე უდიდესი ისა აქვს წინ პოტენციალი და რამდენი მაგარი ტრეკი შეუძლია გვაჩუქოს მსმენელს. თან როგორ აკეთებს, რავი, ჩემი აზრით ძალიან კარგად, ერთ-ერთი საუკეთესო. თუ საუკეთესო არა. ახალგაზრდა ილია ჭავჭავაძე ბიტზე. კაი, სულ ეგ იყო დაგემშვიდობებით. აბა თქვენ იცით, love you guys.